როგორც უკვე გითხარით სტუდიაში თუმრად ხალხს ახალგაზრდა ბიზნესმენთა ფინანსისტთა ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი ნოდარ ციჭინაძე დიდი მადლობა ბატონო და სტუდიაში სტუმრობისთვის რა კომენტარს გააკეთებდით მოსმენიდან გამომდინარე ჩვენ გქონდა ინტერვიუ სადაც მომხმარებელს ჰქონდა იპოთეკური ზესხი დოლარში შემდეგ ყავდა ექსპერტი საზოგადოება და ბანკებიდან რომელმაც აღნიშნა რომ საკმაოდ ბევრი ადამიანი მიმართავდა მათ ლარის გაუფასურების დროს და მესაუბრებოდა თავიანთ პრობლემებზე მოვისმინეთ ბატონი ნოდარის კომენტარი რომ დოლარი ძვირნიშნულს არ დაუბრუნდება ბატონი გიორგი ქადაგიძის კომენტარი თქვენ რა კომენტარს გააკეთებთ ყოველივე აქედან გამომდინარე კი ბატონო მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისთვის მევესალმები მსმენელებს რაც შეეხება ვალუტის კურსის ცვლილებას არა მარტო საქართველოში და არა მარტო კონკრეტულად თქვენი რესპონდენტი მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყველა დგას სავალუტო რისკის წინაშე ვისაც შეხება აქვს რაიმე ფორმით უცხოურ ვალუტასთან იქნება ეს კრედიტი იქნება ეს ვაჭრობის დროს ან უცხოურ ვალუტაში ვაჭრობა თუ ასე შემდეგ ამ რისკისგან 100% დაზღვეული არ არის სამწუხაროდ საქართველოში ფინანსური ბაზარი არ არის იმდენად განვითარებული რომ სავალუტო რისკის გან დაზღვევის მექანიზმები და ინსტრუმენტები ფართოდ ხელმისაწვდომი იყოს მათ შორის კერძო პირებისთვის ფიზიკური პირებისთვის არსებობს მოგეხსენებათ მსოფლიოში სავალუტო რისკისგან დაზღვევის სხვადასხვა ინსტრუმენტი ამ შემთხვევაში ბუნებრივია ამ ინსტრუმენტების არარსებობის გამო საქართველოში პრაქტიკულად დაუცველია იმ სესხებლების 60% უბრალოდ მოცულობით გამოსახულებაში ამ შემთხვევაში ვისაც უცხოურ ვალუტაში და ძირითადად დოლარში აქვს სესხები აღებული მათ გარისკეს მაშინ როდესაც მიიღეს გადაწყვეტილება უცხოურ ვალუტაში სესხის აღებასთან დაკავშირებით და ეს რისკი ის რომ მათ შეიძლება სესხის მომსახურება გაუძვირდეთ ბუნებრივია საქართველოს ეკონომიკის სტრუქტურიდან გამომდინარე საკმაოდ მაღალია და ამის მომსწრეც რეალურად ჩვენ დღეს ვართ და თქვენი რესპონდენტის ინტერვიუ სწორედ ამის ერთ-ერთი მაგალითია. ასევე საკმაოდ რთული მდგომარეობის წინაღმდეგ ადამიანები, ვინც გირაობს აქვს დოლარში, მათაც საკმაოდ გაუძვირდათ ყოველთვიური გადასახადი. ამ ბოლო დროს ხშირად იყო საუბარი ლარის კურსის გაუფასურებაზე, ვინ უნდა იყოს პასუხისმგებელი. სხვადასხვა ექსპერტები მიიჩნევდნენ და ასევე პოლიტიკოსები, რომ საპარლამენტო ოპოზიციას და ასევე არასაპარლამენტოც, რომ პასუხისმგებლობა უნდა იყო მთავრობას. ბატონმა ნოდარმა განაცხადა, რომ ფინანსთა სამინისტრო არ არის ლარის ლარის კურსის გაუფასურებაზე პასუხისმგებელი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ვინ არის პასუხისმგებელი ლარის კურსთან დაკავშირებით? კი ბატონო, თეორიულად ასე ვთქვათ, პასუხისმგებელია ყველა, ვისაც შეხება აქვს, მათ შორის ფინანსთა სამინისტრო, მათ შორის ეროვნული ბანკი და ასე შემდეგ. დღეს, ანუ რეალობის გათვალისწინებით თუ ვიმსჯელებთ, ჩემი აზრით, საქართველოში ვალუტის კურსი არ დგინდება საბაზრო ძალებით და რას გულისხმობ ამაში? მოგეხსენებათ ლარის კურსი დოლარის მიმართ და არა სხვა ვალუტების მიმართ დგინდება ბანკთა შორის სავალუტო ბირჟაზე, სადაც ვაჭრობის უფლება აქვს მხოლოდ კომერციულ ბანკებს. შესაბამისად ეროვნულ ბანკს, როდესაც ის ჩათვლის საჭიროდ, რომ ჩაერიოს ბაზარში და განახორციელოს შესყიდვა უცხოური ვალუტის დოლარის ან გაყიდვა. მე არ ამგონია და არ მაქვს იმის ილუზია, რომ ეს კურსი იყოს იმ პროცესების ადეკვატური, რაც ხდება ეკონომიკაში და დღეს რეალურად ყველაზე კარგად მტკიცდება ეს ვარაუდი, ვინაიდან რას გულისხმობთ, აი დეტალურად რო აგვიხსნათ? მარტივად მსმენელისთვის გასაგებად ვთქვა, ვალუტის კურსს განსაზღვრავენ ის ბანკები, ვინც მონაწილეობს აუქციონში. მათ მოთხოვნა მიწოდებაზეა დამოკიდებული ვალუტის კურსი და არა რა ხდება ეკონომიკაში. ეკონომიკაში არ არის მარტო საბანკო სექტორი, აქ არის მსხვილი იმპორტიორები, მსხვილი ექსპორტიორები, ვისაც შეხება აქვთ და უწევთ უცხოური ვალუტის ყიდვა-გაყიდვა. ჩემი აზრით ის სავალუტო ბაზარი, სადაც დღეს დგება ვალუტის კურსი, რომ იყოს უფრო გაფართოებული, მასში ჩართული იყოს უფრო მეტი ეკონომიკური აგენტი, კურსიც იქნებოდა იმ პროცესების შესაბამისი, რაც ხდება ეკონომიკაში. დღეს ეკონომიკაში და გასული თვეების განმავლობაში შექმნილი სიტუაცია, მათ შორის უცხოური ინვესტიციების შემოდინება, მათ შორის ფულადი გზავნილები და ასე შემდეგ, არ ქმნიდა იმის წინაპირობას, რომ მომხდარიყო ლარის კურსის ასეთი მკვეთრი და ასე ვთქვათ, მოკლე დროში მომხდარიყო ასეთი მკვეთრი გაუფასურება. ამის არანაირი მიზეზი მაკროეკონომიკური პარამეტრებში არ დევს. მაშინ რასთან გვაქვს საქმე? არის
საფუძვლიანი ეჭვი, რომ ეს არის ხელოვნური ან სპეკულაციური კურსი, რაც დღეს ფიქსირდება ბაზარზე. თუმცა ესეც გამყარებისკენ მიდის უკვე და დიდი იმედი მაქვს, რომ დაუბრუნდება რაღაც ნორმალურ კალაპოტს, რომელიც ეკონომიკისთვისაც მისაღებია და ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის სიმშვიდის თვალსაზრისით. თქვენ ასევე ერთ-ერთ ინტერვიუში საუბრობდით, რომ იშვიათად შევხვდებით ლარის გაუფასურების ან გამყარების ეკონომიკური საფუძვლების გაშლას და ანალიზი ციტირებასაც მოახდენ, ამის საპირისპიროდ ხვდებით ან პოლიტიკურად მოტივირებულ, ან კომპეტენტურ განცხადებებს. ბატონო და თუ შეიძლება მსვენელისთვისაც გასაგებენაზე რომ აგვიხსნათ, რამდენად ცუდია გაუფასურება ან კარგია ლარის გამყარება და რა არის ამის გამოწვეული მიზეზები და ვიზია ისახება ეს კარგად ან ცუდად. კი ბატონო, მოგახსენებთ და რაღაც პარალელი რო გავაკეთოთ და აქედან გამომდინარე ვისაუბროთ. მაგალითად, ავიღოთ ევროზონა, სადაც დროის იმავე პერიოდში, რა პერიოდში ლარი გაუფასურდა, დაუშვათ, ან იქაც მოხდა საკმაოდ არანაკლები გაუფასურება ევროს, ხო? თუმცა ამას არ მოყოლია პანიკა, ამას არ მოყოლია რაღაც საზოგადოების განწყობაზე თამაში ცალკეული იქნებოდა ეს პოლიტიკოსი თუ ექსპერტის მხრიდან, ანუ ლარის კურსი არის როგორც თქვა, აი ცოცხალი ორგანიზმით ის დამოკიდებულია ეკონომიკაში მიმდინარე პროცესებზე. თუ წინასწარ მთავრობის მხრიდან, ცენტრალური ბანკის მხრიდან არის დეკლარირებული პოლიტიკა, რომელსაც აქვს გარკვეული მიზანი, მაგალითად ეკონომიკური ზრდის ახალისება. ამ შემთხვევაში იგივე ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითი, იგივე იაპონიის მაგალითი, როდესაც ხდება ეკონომიკის ახალისება საპროცენტო განაკვეთების დაწევის გზით, ის იწვევს ვალუტის გაუფასურებას. ეს არის, როგორც ვთქვათ, დაუწერელი, ან გნებავ დაწერილი კანონი ეკონომიკის. და ჩვენთან სამწუხაროდ მსგავსი რაღაც დეკლარირებული მიზნები არ არის, ყველაფერი ხდება მოულოდნელად, არ არსებობს რაღაც ეკონომიკური პროცესების ეტაპობრივი განვითარება, ან ერთბაშად ხდება გამყარება, ან ერთბაშად გაუფასურება, მაშინ რისთვის არის ეროვნული ბანკი, ხო? მისი მიზანია მაკროეკონომიკური სტაბილურობის მიღწევა. მაკროეკონომიკური სტაბილურობის ერთ-ერთი გარანტი არის თავად საზოგადოების სტაბილურობის განწყობის სტაბილურობა. ეროვნულ ბანკს რომ მოეხდინა დაუშვათ ეტაპობრივად ჩარევა უფრო ადრეულ პერიოდში მოხდებოდა არა მკვეთრი გაუფასურება, თუ ამას ეკონომიკა ითხოვს, ასე ვთქვათ, არამედ ეტაპობრივი ნელ-ნელა გაუფასურება, რასაც საზოგადოების პანიკა არ მოყვებოდა, რაც არ გააღრმავებდა ამ პროცესს, არ შექმნიდა არასტაბილურობის განცდას და ეკონომიკური პროცესები გაცილებით ასე ვთქვათ, სტაბილურად განვითარდება. თუმცა ამ შემთხვევაში რაღაც მკვეთრ ნეგატივს სხვადასხვა მიმართულებით ვერ ვხედავ. ასევე იყო საუბარი, რაზეც თქვენც აღნიშნეთ, რომ წინა საახალწლოდ ლარის კურსი მყარდებოდა ხოლმე, მაგრამ ბოლო 2 წელია პირიქით ის უფასორდება, რისი ბრალი შეიძლება იყოს ეს ბატონი ნოდარის აზრს ამასთან დაკავშირებით რეკლამის შემდეგ მოვიხსენებთ. რადიო კომერსანტი წარმოგიდგენთ ანალიტიკურ გადაცემას. ჩვენ ისევ დაბრუნდით ეთერში გადაცემით საკრედიტო ისტორიების სოფიო ბეროშულთან ერთად ბატონო ნოდარ. ჩვენ ამ კითხვაზე გავაჩერდით, გაგახსენებთ, წინა საახალწლოდ ლარის კურსი მყარდებოდა ხოლმე, მაგრამ ბოლო 2 წლის განმავლობაში პირიქით უფასურდება. თქვენ საუბრობდით სავალუტო სპეკულაციასთან დაკავშირებით, რამდენად შეიძლება ეს მოვლენა დაუკავშიროთ სავალუტო სპეკულაციას? კი ბატონო, მე როგორც გარკვეულად შევეხე ამ თემას და გავაგრძელებ, ამ შემთხვევაში, ანუ ლარის ეს ამ გაუფასურებას მე პირადად მაკროეკონომიკური ფაქტორებით ვერ ვხსნი, იმიტომ რომ კი გასაგებია რომ იმპორტი გაიზარდა უფრო წინსვლელი ტემპით 11%-ით, ამან ქვეყანას დაახლოებით $600 მილიონ წაართვა ბჭყალებში, ანუ ვინაიდან უფრო მეტი ვიყიდეთ, გაზრდილი მოთხოვნა იყო, $600 მილიონ ამწყარად გავიდა, თუმცა დაბალანსდა სხვა წყაროებით, მათ შორის პირდაპირ უცხოური ინვესტიციებით, პორტფელური ინვესტიციებით, ფულადი გზავნილებით, საგარეო ვალით, როგორც მთავრობის ისე კერძო სექტორის, ანუ თითქმის ყველა ის მაკროპარამეტრი, რომელიც გავლენას ახდენს ლარის კურსზე, ნებისმიერ მიმართულებით, ერთმანეთს აბათილებდა ან ნეიტრალებდა. ანუ არ ქმნიდა იმის წინაპირობას, რომ მომხდარიყო ლარის მით უმეტეს ასეთი მკვეთრი გაუფასურება. ბუნებრივია ასეთ პირობებში ჩნდება ეჭვი. თუ არ განაპირობებდა ის ფაქტორები, რასაც წესით უნდა მოეხდინა გავლენა, მაშინ რა მოახდინა გავლენა? რჩება ერთადერთი პასუხი. ეს არის ჩემი აზრით სწორედ რაზეც საუბრობთ, რაც ვახსენეთ, სპეკულაციური მომენტი, იმიტომ რომ სხვა მიზეზს მე მსგავსი მკვეთრი დაცემის ამ ეტაპზე
ვერ ხედავ და ეს ჩემი ვარაუდები და ეჭვები რომელიც გამოჩნდა გაამყარა კიდევ უფრო რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნებულმა სტატისტიკამ უცხოურ ინვესტიციებთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც მესამე კვარტალში საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა არის და ჯამში პირდაპირ და პორტფელის ინვესტიციები შემოსულია მილიარდ 100 მილიონზე მეტი, რაც შარშანდელთან შედარებით საგრძნობლად მეტი მაჩვენებელია და ეს ნიშნავს, რომ უცხოური ვალუტის შემოდინება ამ წყაროდან იყო საკმაოდ გაზრდილი. მაშინ ესე მივუდგეთ ამ საკითხს, თქვენ ასევე საუბრობდით, რამდენად ცუდია, კარგია ლარის გაუფასურება გამყარება და ვის შეიძლება აწყობდეს ეს, ვისთვის არის კარგი მაშინ ამ შემთხვევაში ლარის გაუფასურება? კი ბატონო, შემიძლია უბრალოდ ასე ვთქვათ, ჩამონათვალივით გავაკეთოთ მარტივად და შეგვიძლია გავშალოთ ეს თემა. პირველ რიგში კარგია იმისთვის, ვისაც შემოსავალი აქვს უცხოურ ვალუტაში. აქ იგულისხმება როგორც ანაზღაურება, თუმცა ამ მიმართულებით ძალიან ცოტას თუ შევხვდებით საზოგადოების ნაწილიდან. მნიშვნელოვანია იმათთვის ეს პროცესები, ვინც გზავნილებზეა, ასე ვთქვათ, დამოკიდებული, ღებულობს გზავნილებს უცხოეთიდან და ასეთი მოგეხსნა მილიარდ 100 მილიონამდეა შემოსული ოქტომბრის მდგომარეობით და ამ ადამიანებისთვის ეს პროცესი აისახება დადებითად, ვინც ღებულობს ამ გზავნილს. კარგი ადგილობრივი წარმოებისთვის და ექსპორტიორებისთვის, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც სამ ძირითად სავაჭრო პარტნიორში, უკრაინა, თურქეთი და უკვე რუსეთიც, ამ ემბარგოს შემდგომ, მნიშვნელოვანი გაუფასურებაა იქაც და ასე ვთქვათ, მათთან მიმართებაში პოზიციები რო არ დათმოს ქართულმა წარმოებამ, უფრო რო არ დაიჩაგროს, გარკვეულწილად კარგიც არის ეს გაუფასურება. კარგი ასევე იმათთვის, ვისაც დანაზოგი გააჩნია დოლარში, მოგეხსენებათ ერთის მხრივ სესხებით 60% დაახლოებით უცხოურ ვალუტაში და ძირითადად დოლარშია, თუმცა ასევე დეპოზიტების 60%-იც, განსაკუთრებით ვადიანი დეპოზიტები, ერთ წელზე მეტის არის უცხოურ ვალუტაში და ეს ადამიანებიც ხეირობენ, ასე ვთქვათ, მარტივად რომ ელაპარაკოთ. თუმცა იგივე სესხებლები, ვისაც დოლარში აქვთ, იგივე იმპორტიორები და საბოლოო ჯამში მომხმარებელი, იმიტომ რომ მომხმარებელი შეიძენს მათ მიერ შემოტანილ პროდუქციას, ნახულობს გარკვეულ ზარალს. თუმცა აი ფასების დონის ზრდის კუთხით რაღაც მნიშვნელოვან გაუარესებას არ ველოდები. ჩვენ გვახსოვს საქართველოში პერიოდები, როდესაც მაგალითად 2008 წელს ლარი იყო დაახლოებით 11% გამყარებული წინა წელთან შედარებით, თუმცა ინფლაციის დონე იყო 12%. ანუ და გვახსოვს საპირისპირო მომენტებიც, როდესაც ლარი გაუფასურდა, მაგრამ ფასების დონე არ იყო გაზრდილი. ანუ რაღაც პირდაპირი კავშირი არ არის, არსებობს სხვადასხვა კვლევები, მათ შორის ფინეთის ცენტრალური ბანკის კვლევა საქართველოს მაგალითზე, რომლის მიხედვითაც ვალუტის გაუფასურება მნიშვნელოვნად არ ზრდის. ბატონო და ჩვენ ვისაუბრეთ მომხმარებელზე, ვისთვის არის ცუდი ლარის გაუფასურება და ვისთვის კარგი გამყარება. მე მაქვს ესეთი კითხვა, მაშინ ვისთვის არის კარგი ეს სავალუტო სპეკულაცია? ვის აწყობს ეს? პირველ რიგში თავად სპეკულიანტებს, ვინც ასე ვთქვათ, ამ გზით შეულობს ფულს, უხეშად რომ ვილაპარაკოთ. მე შეიძლება მოვიაზროთ ამ სავალუტო სპეკულაციებში. გადაცემის დასაწყისში, უბრალოდ ჩემი გამოსვლის დასაწყისში, რომ კურსი დგინდება ბანკთა შორის სავალუტო, ანუ მხოლოდ ბანკები წყვეტენ იქ რა უნდა მოხდეს, მათი მოთხოვნა მიწოდების საფუძველზე დგინდება კურსი და ამ შემთხვევაში თუ ეჭვი გვაქვს ინვესტზე, უნდა ვეძებოთ ამ არეალში გულისხმობ ეროვნულ ბანკს და 20 ბანკს. და ამის გარეთ უკვე რა ხდება, ეს უკვე ამ არეალის გარეთ სპეკულაციური მიზნების განხორციელება ცოტა რთულია. დიახ, ბატონო და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, მე მესმის რომ პროგნოზის გაკეთება ძალიან ძნელია, მაგრამ თქვენი აზრით, რას უნდა ველოდოთ მომავალი წლისთვის? უნდა ველოდოთ მდგომარეობის გაუარესებას თუ პირიქით ბევრად უფრო გამყარდება ლარი და ბევრად უკეთესი მდგომარეობა ექნება იმ სასხებელს და ვისაც არ აწყობთ ლარის ასეთი ვარდნა? ძალიან მოკლედ გიპასუხოთ, მიმდინარე ეკონომიკური პროცესები მე როგორც ვახსენე არ ქმნიდა გაუფასურების რისკს და არ იწვევდა ამას და ამგვარი ტენდენცია დღესაც გრძელდება. ანუ მომავალშიც ვერ ხედავ ეკონომიკური პროცესებიდან გამომდინარე გაუფასურების რისკს. თუ სპეკულაციური ფაქტორი იქნება გამორიცხული, მე ვფიქრობ არანაირი
საშიშროება ამ ხრივ სტაბილურობის კუთხით საზოგადოებას არ ემუქრება. მით უმეტეს დამოიმედებელია ბოლო რამდენიმე დღის ტენდენცია, როდესაც ლარმა გამყარება დაიწყო. ეს ნიშნავს იმას, რომ დაუშვათ ვისაც დოლარი აქვს და მოშორება უნდა წყალებში. თქვენი აზრით არის შესაძლებელი რომ ძველ ნიშნულს დაუბრუნდეს დოლარი? ჩემი აზრით თეორიულად შესაძლებელია ძველ ნიშნულსაც დაუბრუნდეს და ეკონომიკური პროცესებიდან გამომდინარე შეიძლება $1 გახდეს $1. ამას განაპირობებს, უნდა განაპირობებდეს ეკონომიკა. ბატონი ქადაგიძის კომენტარი იყო, რომლის მიხედვითაც ეკონომიკური ზრდა არის ერთადერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა, რომ ძველოდიან პერიოდში ლარი გამყარდეს, აბსოლუტურად ვეთანხმები უნებრია, როდესაც განვითარდება წარმოება, განვითარდება ექსპორტი, ეს გამოიწვევს ქვეყნის საგადასახდელო ბალანსის გაუმჯობესებას და გრძელვადიან პერიოდში ეს გამოიწვევს ლარის გამყარებას. ამ შემთხვევაში მხოლოდ ეს შემიძლია გითხრათ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ვიმედოვნოთ, რომ ლარი გამყარდება და ნამდვილად აღარ იქნება იმაზე მეტად გაუფასურებული, რაც არის დღეს. მე ვარ სოფია ბერაშვილი და გვისმინეთ ხუთშაბათობით რადიო კომერსანტის ეთერში გემშვიდობებით.